მოგესალმებით მეგობრებო, ახლა ესე რომ მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ დავითი. ძალიან დიდი ხანია ვიდეო არ გამოსულა და დღეს ვიღებთ, გახსოვთ ის ლაზერები რო გქონდა? აი ეგეთი ვთამაშე მეორე და აი მაგაში ვარ. დავუბრუნდით. ამას ვებერთ. და ოღონდ აქ სულ სხვა რაღაცებია. შეგიძლიათ გააჩინოთ, ოღონდ ზევით მარჯვენა კუთხეში, კი არა მარჯვენა თუ არა რომელიცა, მოკლედ მარჯვენა კუთხეში მაქვს თუ ხედავთ ქოინები. ეს ქოინები გვეხმარება რომ რაღაც ნივთები ვიყიდოთ. მაგალითად ეს. მე ვაგროვებ აი იმ გიგანტისთვის, სად არის? სად არის? მოკლედ მე განახებთ რა. მე რა. აქ არის ისე სად არის ხა გაიგე მატარებელი, მაგრამ გაიგეთ ახლა სად არის. ასევე აქ გვაქვს სახლები. ანუ შეგიძლიათ ეს შემოღობილი სახლები, ანუ შეგიძლიათ რომ დაისაკუთროთ და ვერავინ ვერ შემოვა. ეს დასაკუთრებულია, დასაკუთრებული თუ რაც ქვია, ეგ არის, აუ. მეორე. აუ ძმა! მოკეტე! აი ეს გვიზიზღება მე და თეოდორეს. აუ მოკეტოთ ამათ. ვინი აღარ აა ეს ბურგერ რაღაცები იყო. კვერცხი. 100 კვერცხი. ის 25-იანები ყველა მომიცით თუ შეიძლება. გაქვთ. ეხლა დღეს ეს მაგრამ რაც კაია. ეხლა აქ მე ვარ ბოსი. ეხლა მე ვარ ლიდერი, ხედავ? აქ ესე მოხვალ და პლუს დააჭერთ მე რო ვიყო ლიდერი. ანუ აქ ვერაფერს ვერ დაავლებთ ხელს ვერც ამას და იმას და ანუ თუ მეორეჯერ მეც დავაწექი პლუს, იქნები ჩემ ბაზაში, იქნებით. და აქ ეხლა რაღაცები შეგიძლიათ და მერე შეგიძლიათ დაასეივოთ. და როცა აქ მოხვალთ სეივ ლოდს თუ რასაც ქვია მაგას დააჭერთ და ვსო, იქნება ჩვეულებრივ. მე იქით მაქვს დასეივებული და მაგიტომ მინდოდა იქით. თორე ერთი საწოლი მოდი, ვაფშე მაგიდები. რაც უფასოები მაგით გოვეთ, თორე ყიდვა არ მინდა არაფრის. მოდი აქ დადექი. რამდენი საათია? ისე გორელებო ვინ იყო იქ არა ქვია ახალბარხი დღეს? ეგეც დამიწერეთ, ასევე გილოცავთ ბევრ იმას რა ქვია. ბევრ იმას რა ბავშვთა დაცვის დღეს გილოცავთ. მე ელექტროსკუტერით ვიყავი და ერთი 50 ადამიანს მე დავიჯახე. იმდენი ხალხი იყო. მიდგი, მიდგი. დამტანჯა მან მგონი. მიდგი და ეხლა გაიგეთ აქ. აჰა. ძლივს ტაში მეგობრებო, ტაში. ამ ტაში დავქრით. აჰა, ეს ლოგინი თავზე უნდა დავადგე და იმედი არ დამე აუ, ჩემი კაი ბედი. არა, მაგრამ აი ხა დროზე მიიწიე. დროზე არ მაინტერესებს. ისე დაიდგე როგორც იყავი, არ მაინტერესებს. აი მიიწიე. უკაცრავად, აი საწოლიანად რომ მიიწიოთ. ახლა კარგი. აქ კიდევ დაჭირეთ ვინმე. კიდევ ვერ ანუ ესენი შემოსვლა კი შეუძლიათ, მაგრამ ანუ ესე რაღაც აღება და გადადგამა კიდევ კაი არა, თორე შეიძლება ტვინი ამებურღა. ამებურღოს რა ხო ხვდებით ეხლა მოვიდა დაღლილი ვარ. აა მოვედი მეგობრებო და დავთანხმდით. ეს არ ყოფილა მე და აუ! ტელეფონს რა ვიცი. აუ შენ. იქ ტელეფონის ქვემოთ და სეივები, მეც მაგარია. აი ეს მოვიტანე.. ძალიან დიდი მადლობა. მობრძანდით და დაეტიეთ. ხანდე ღია რამე. ეხლა რა? რა გვინდა ჩვენ? ჩვენ გვინდა მაგიდა, მაგრამ ეს მაგიდა არ გიგება. არა ძმაო, მე ეშმაკის კი არ ერთი ბურგერი მომეც. ძალიან დიდი მადლობა. ნუ ჩვენ ავურჩიოთ. კაი, წაიცავეთ რა. კაი. უკაცრავად აქ როდისმე მაგიდა ყოფილა, ან იქ ჯიგრები ხართ. ჩემ კარებს მივატან. აქ საჭარაო მაგიდა. საბურგერისთვის. მოკლედ დავბრუნდი, აი ეს გავაკეთე. ჯერ ესე საჭმელები, შემდეგ ეს საწოლი, შემდეგ ეს, შემდეგ ეს და შემდეგ ეს. იქ ყველაფერი ჯერ ეხა ეს დავასეივოთ. Save. ცოტა ხანი გავა. აქ ეხა ზევით წესით მქონდეს ტაიმერი, მაგრამ აღარ მაქვს. აუ ეს ჩემი ეჭოწ ეხა ცოტა მაქვს. მოკლედ ვიღაცა თუ შევა ჩემ სახლში, ან იმას შემოვიყვან, უკან გამოსვლა 80 წამით შეუძლია, წამით. თუ არა და ეგ 80 წამით თუ გავასვლო, დარხეული აქ. ვეღარ იქნები ჩემ სახლში. ეხლა ეს დავასეივებ. ანუ მე შემიძლია ჩვეულებრივ გამოვიდი 1000 წუთიდაც. დაატრიალე და მოიგე ოღონდ არაფერი. ხო რამე ქუქუნითი. სულ 15 ქოინი. უფ. ძალიან დიდი მადლობა. როგორ გამიხარდა? ეს ვინი არის საერთოდ? ხო. წამოვიდეთ იქ ვნახოთ რა ქვია. აი იქ. ძალიან დიდი ხანია ესე ვიდეო არ გამოსულა, ამიტომაც ბოდიში და იქ ერთი 20 წუთი ვეწვალე. მეტი არა, რა თქმა უნდა. აი აქ მეზარება. მახვილეები. აქ დავალოთ, მოდით. მატარებელს, მგონი მატარებელი აღარც დადის. აქ ძროხები ისინი არიან. მე ფერა მაგრამ. რა თქვა, აუ ზევით ავიდე. აქ ზევით ვაფშე უშუალოდ. აი ვაი დამებედით. დამებედ ორი დამებედ ვაი სწრაფად მოვასწარე. უი, ავედით. აი რა იქ. უი, აჰა, ნახეთ ცოტა ვარ. აჩუ მატარებელო. სად? წყალი არ მინდა. წყალი მკლავს. აუ, ეს ვერ წავა. ან ეს მე ხო ჩავალ ეხლა. მეც აღარ მახსოვს. ნი ნი. ის რო ხვდები რა ხდება აი. კვდები? ნა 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 ნა. აქ მოვყავართ. ესე უნდა დაკრუგოს. ნახეთ, ესე კი არ დამოვა, ესე უნდა დაკრუგოს. და გაჩერება. ორი ნახეთ. ნახეთ რა უნდა ვქნა. ოხ შენი. იქ მიდი ცოტა. იუჰუ, ნეტა როგორი არ ვარდები. ეხლა აქედან სანამ მივდივართ? ოი. ვა, აქ მაგალითად სეივ სახლი. ისმენ. Let's go! დავუძინე. ესე ზუსტად let's go! აჩქა. ვისი ვინ მართავს? ანუ ახლა ეს როგორ მოდის? ეხა აქ გაჩერება. გაჩერება და მთავარი არ ვიცი. აქ უცებ ესე მივალ. დავდგები. აღარ შეიძლება მას და მეწინა. და ჩემ სახლში მოდის დამატებას რო არ და მე აა გამოვედი ძმა. ანუ აქ თუ გამოდიხარ? ბურგერებს ვიყარ. ოე დამიმატე! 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 ვინმე არის ძმა? ეს სიამოვნე. აი ის და რაც მქონდა ესე სახლი რაც და ასე. აუ მაგრა ბიჭებო. ძლი. გამიკეთეთ სახლი რა. სადაა? სადაა ძმა? ეს გამარჯვება. მეც მოიმინდა. აქ დაეგრე სანამ. თავი კვლავ მოხვიდე. ეხა ამას არ შეჭამდა კაცი. კაი, ყველა ლუკამაზე ბოყინი შეიძლება. ლუკმა რა ყველა. მე წყალი აი ყავის დროსაც და იმას აქ დავაყენე. ჩემი კი ყავის დროს რო ყავას რო სვამ დავაყენე. არა, თავი მგონიათ. მე კიდევ ხო. დამატება ხო არ გინდა? ანუ მე პლუს დააჭირე. ოღონდ დაგიმატებ 3 წლის მერე. კოკონუტი მინდა. რაღა საკმნით? დაგიმატებ, ოღონდ 3000 წლის მერე ის რომ ჩამოვა რა ქვია. კვერცხი! ხელში მიჭირავს მაშინ ამით ჩავწვი. Right. დავიდი. ე დავდი. დავდი, ვიდი ვიდი. ეს რა არის? ეს რა? აი ეს იყო. ყლურწოთ ყავა, გადავყლურწოთ. აჰა, თქვენ იყოს. აი ეს მინდა. აი ეს მინდა. აი ესაც მაინტერესებს. და მოდი ტოსტიც მინდა ერთი. ტოსტი მაიტა ბრა. ეს გადავყლურწოთ. პური ვჭამოთ, მერე ძეხვი დავადოთ. ეს მერე ეს ჩაყრული, ჰა ეს თქვენი იყოს. და მერე აჰა, ბოყინი ვუწვით. სად მიმიწყირია დრო? აი ეხა დიდი ხნიანი ვიდეო ნამდვილად ვერ იქნება, რადგან რაღაცა თქვა ძალიან დაღლილი ვარ. 8 წუთი. როგორ მაინტერესებს სადა? რაღაც შევკეთო ეს მინდა. ფრი მინდა. კიდე მაგიდა გვინდა, ეს გვინდა, ეს გვინდა, ის გვინდა, ის გვინდა. ამოიტანე დრო, მერე ეს გვინდა. ეს გვინდა. აჰა, და მერე ეს გვინდა. უი, ეხლა საჭმელი ვანახე ცოტა. საჭმელი ვანახე. რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის ეს. შეიძლება დღეს ორი ვიდეო დაიდოს. რაც ძალიან კაია. ორი ვითომ გაგვიდა. არ მინდა აქაურობა. 1 საათი ამაზე ვიწვანე, გადით. ესე კანები ჩავღერო. ესეთი. აქ ვინმე თუ შემოხვალთ. ეს გადაყლურწე დროზე. ის რო ეს ვისროლოთ. აჰა, გავჭედი აქ. მე თვითონაც გავიჭედე. ესე ბიჭო. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. იმედია მოგეწონათ ვიდეო. იმედია ეს საქციელიც მოგეწონათ. და ნახვამდის. აბა ნახვამდის.